ახალი საბავშვო ბაღები კახეთში, ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში 6 ახალი შენობა აშენდება. სამუშაოების დასაწყებად მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერი უკვე გამოაცხადა. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სააღმზრდელო დაწესებულებები ჩადუნიაში, ბაღდადში, არეშფერანში, გვიმრიანში, მსხალგორსა და განჯალაში აშენდება. პროექტი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივის ფარგლებში ხორციელდება და მასზე 6 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. 2021-22 წლებში ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის 4 სოფელში 4 ახალი ბაღი აშენდა. სამსკი სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა. საბავშვო ბაღების კუთხით დაგეგმილი 6 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა, საიდანაც 4 იქნება არსებული, უკვე დემონტაჟი მოხდება არსებული შენობის და მის ადგილზე მოხდება აშენება, ხოლო 2 მოხდება სოფელ არისფერანში და განჯალაში, სრულიად ახალი საბავშვო ბაღები აშენდება. ამ ეტაპისათვის ჩვენი მხრიდან მუნიციპალიტეტის მხრიდან დაწყებულია სამუშაოები, რომელიც უკავშირდება ძველი შენობების დემონტაჟს, ანუ მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები. აქამდეც მუნიციპალიტეტის მასშტაბით საბავშვო ბაღების მშენებლობა მიმდინარეობდა. 2022-2022 წლებში 5 ახალი საბავშვო ბაღი აშენდა და პარალელურად ხდებოდა არსებული შენობების რეაბილიტაციაც. ხდება იმ შენობების რეაბილიტაცია, რომელიც აკმაყოფილებს სტანდარტებს.